მოგესალმებით მეგობრებო, გილოცავთ ახალ 2026 წელს, წარმატებები, ბედნიერება, რაც მთავარია ჯანსაღი ცხოვრება. დღეს იქნება მაყურებლის თხოვნით და ერთმანეთი გამოიწვიეს ფოდენამ და გიომ. ტიქტოკერი ბიჭები კონტენტს აკეთებენ, შრომობენ ბიჭები, წარმატებები და ერთმანეთი გამოიწვიეს და რა თქმა უნდა პირველ რიგში უნდა გაერთონ, გავერთოთ, შოუ იქნება და შემდეგ ვნახოთ ვინ გაიმარჯვებს, საინტერესო იქნება, საინტერესო დაპირისპირება იქნება. შეგვიძლია მეგობრებო, რომ 2026-ში 100,000 გამომწერზე ავიდეთ, ვანახოთ მთელ მსოფლიოს, რომ საქართველოში ფეხბურთი გვიყვარს, შო და ერთიერთზე ფეხბურთი, სადაც ნებისმიერ თქვენგანს შეუძლია მონაწილეობის მიღება, ვიდეოს აღწერაში არის ბმული, გადადით, შეავსეთ, გამოაგზავნეთ და გელოდებით, არ დაგავიწყდეთ გამოწერა არხის, ვიდეოს მოწონება, ახლა კი შო და ერთიერთზე ფეხბურთი დავიწყეთ მეგობრებო. ფოდენ, გაუმარჯოს მაო. როგორ გრძნობ აბა თავს, როგორ ხარ და შენ შესახებ მოგვიყევი რა, გაგვაცანი შენი თავი, რა გუნდში ხარ, რა პოზიცია ხარ? პირველად მონაწილეობ შოდას პროექტში. დებიუტი გაქვს, ესე იგი. დებიუტი მაქვს, ასე ვთქვა და იმედია არ ნერვიულობ ეხა. არა, ნერვიულობით არა, მომზადებული ვარ სათანადოდ და იმედი მაქვს კარგი იქნება და ბოლომდე უყურეთ ვიდეოს. და მითხარი ეხა შენ შესახებ, რა გუნდში ხარ და რა პოზიცია ხარ? ნიუ ნორჩი დინამოელში ვთამაშობ და ვთამაშობ შეტევას, მარცხენა შეტევას. ანუ მარცხენა შემტევი ხარ? დიახ. ვინგერი ხარ ესე იგი? დიახ. წარმატებები ძმაო, გენაცვალე და გიო, გაუმარჯოს. შენც მოგვიყევი ეხა შენ შესახებ და როგორ ფორმაში ხარ, ეგეც გითხარი ეხა და რა გუნდში ხარ და რა პოზიცია ხარ რა? ხო, ვივარჯიშე რაც შემეძლო და ვარჯიშობ სულ? ხო, რა პირველ რიგში მინდა რომ ვასიამოვნო ხალხს, საინტერესო თამაში იყოს და ჩან ჩემი მეგობარი არის და გენაცვალე, გენაცვალე და რა გუნდში ხარ გითხარი? მუქიმერიონში ვარ და პოზიცია ვარირებს, ჯერჯერობით ახალი გადასული ვარ და ძირითადად თამაშები სტრაიკერზე ვარ. სტრაიკერი? ხო, მაგრამ თავდასხმელი, შუა. ხო, მაგრამ უფრო დაცვა გამომდის იდეაში. დაცვაშიც კარგი ხარ. ხო, ანუ ჯერ ყველაფერი წინაა, რაღაცები იცვლება ფეხბურთში. წარმატებები გენაცვალე, კაი კაცი და წარმატებები უსურვოთ ბიჭებს, გართობა, სიამოვნება, იმ ემოციების მიღება, რასაც შო და ერთიერთზე ფეხბურთი აძლევს და დანარჩენი ვნახოთ მოკლედ როგორ მორჩება. მეკარეებიც გავიცნოთ ჩვენი სამი მეკარე. მოდით ჯიგრებო აბა. მეკარეები მოკლედ ვინც იყვნენ შო და ერთიერთზე ფეხბურთში 15 წლამდელებში ვინც მიიღო მონაწილეობა, ვერ დაუკავშირდი, ალბათ ახალი წლები როა და რო დავდე სტატუსი, ბიჭები შემეხმიანენ და გამოხატეს დიდი სურვილი, პირველები იყვნენ და გაგვეცანით აბა. გამეცანი რა თუ თამაშობ, რა გუნდში ხარ, რამდენი წლის ხარ? გამარჯობა, მე ვარ დავით ლომაური, 12 წლის ვარ, მეკარე. ადრე გრანტში ვთამაშობდი, გადავედი ნორჩი დინამოში, ვარ პირველ გუნდში და ო, მშვენიერი, მშვენიერი. წარმატებები, გენაცვალე. რომა, ხო? რომა, შენც გაგვეცანი აბა. რომა ლაშხი, 14 წლის ვარ. ვარ მეკარე უკვე ბავშვობიდან დიდი ხანია. ანუ სულ მეკარე ხარ, რაც ფეხბურთი დაიწყე? კი, ავაზაში ვიყავი მეორე გუნდში მათამაშებდნენ, ეხლა მთაწმინდაში ვარ პირველ გუნდში და მაქვს კარიერა ვთამაშობ რა. მშვენიერი. ფეხბურთს. წარმატებები ძმაო, გენაცვალე, კაი ბიჭი ხარ და ჩვენი ძმა კუკურელია. <laughs> გაგვეცანი აბა სახელი და გვარი გითხარი, რა გუნდში ხარ და რა პოზიციას თამაშობ? ანუ მე ვიცი რომ წინას თამაშობ ხოლმე, ხო? მე ვარ ლაჩი გაგოშიძე, ვთამაშობ იუნკერებში, ვარ პირველ გუნდში და ანუ მეკარე ხარ ხოლმე? მეკარე არ ვარ, მაგრამ ხშირად ვმეკარეობ ხოლმე, როცა გუნდში გვაკლია მეკარე და მშვენიერი. მოვედი რა. ისე რა პოზიციაზე თამაშობ ხოლმე კიდე ის? ისე შუა ნახევარმცველი ვარ. შუა ნახევარმცველი. გენაცვალე, გენაცვალე. აბა წარმატებები, ბიჭები მაგრად არიან, წყობში არიან და წარმატებები. დღევანდელი წესები მეგობრებო, ერთი ხელი იქნება ორ გოლამდე, ორი მოგება უნდა დააგროვოს მოთამაშემ, თუ 1-1 გახდება, მესამე თამაში ჩაინიშნება. ნახოთ მოკლედ უკვე ეს წესები იყო შო და ერთიერთზე ფეხბურთში. მოდი ერთი გავამხნევოთ რა, ბიჭები ნერვიულობენ, პატარა. გავამხნევოთ, არ ვინერვიულოთ მეგობრებო, მოვეშვათ, ვისიამოვნოთ ფეხბურთი. წავიდა გიოს შეტევა. შორიდან და ბრავო გიო! როგორ მეგობრებო, არ ველოდით, ანუ არ ველოდით ეხლა უცებ გადაწყვიტავდა შორეულ დარტყმას, აშკარად მეკარეც არ იყო მზად. წავიდა ეხლა ფოდენა შეტევა, აბა ვნახოთ. წავიდა აბა ფოდენა შეტევა. ო, ნახე რა სქილი უნდო და არა უშავს. კარგია, კარგია, ყოჩა, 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 კარგია, კაი ბიჭები ხარ. წავიდა. წავიდა გიოს შეტევა, ისევ წეღან შორიდან დაგვირტყა. მეგობრებო, თავდასხმელია გიო. თავდასხმაში თამაშობს, წავიდა ფოდენ. წავიდა ფოდენა, რა შემოგთავაზებს? ძალიან სიფინა ბიჭია. დაუღალავი, ბრავო და. ოუ! წავიდა გიოს შეტევა წავიდა და ისევ შორიდან გიო, მაგრამ აქ უკვე მეკარე 1-0-ია, 1-0-ია. გიო იგებს, არა, გოლზეა. აა, ნახე რა ჩვენება იყო, ბრავო და ვა! წავიდა გიო, ცრუ მოძრაობა და ბრავო, ბრავო ფოდენ. წავიდა ფოდენა შეტევა. ნახოთ. თუ გავა დასარტყმელზე, სქილი უნდოდა და კარგი იყო და ვაუ, არ დაარტყა. წავიდა გიო, კაი ჩვენება, ბრავო, კარგად გაცდა და ვაუ! წავიდა ფოდენას შეტევა. კაი ჩვენება აქვს ფოდენას. კაი გასვლა იყო შორიდან და ბრავო მეკარე. გიოს შეტევა წავიდა გიო. გოლი უნდა გიოს და გამარჯვებული იქნება და ბრავო და თამაშობ. ო და ფოდენამ დაიცვა თავი. წავიდა ფოდენ, წავიდა აბა. წავიდა, თამაშობ ბიჭები, გავამხნევოთ. ფოდენას დარტყმა და გოლასო! გოლასო! გაიტანა ფოდენამ, გაიტანა. აქ ფოდენას გულშემატკივრები ყავს მეგობრებო, გიოსაც ვუთხარი რომ წამოიყვანე მეთქი, იმიტომ რომ ზოგადად ეხა ფეხბურთი არის გულშემატკივრების არის, ზოგადად სპორტი გულშემატკივრების გარეშე არ არის და ძალიან დიდ მოტივაციას და ძალას გაძლევს გულშემატკივრები, აი შოდა ერთ-ერთ ფეხბურთშიც გამოცდილებით ვიძახი, რომ ვისაც გულშემატკივრები ყავს, ყოველთვის უფრო მეტი მოტივაცია აქვს და წარმატების მიღწევაშიც ხელს უწყობს ყოველთვის. და წავიდა გიო. ნახოთ აბა ვინ მოიგებს პირველ ხელს, საინტერესოა. თამაშობ, კარგი იყო, კარგი მოძრაობები აქვს, თამაშობ. ნახოთ თუ გავა დასარტყმელზე, კარგი იყო და ბრავო, ბრავო, ბრავო. წავიდა ფოდენას შეტევა. ნახოთ რა შემოგთავაზებს. ჩვენებებია კაი ფოდენას, დარტყმაც კაი აქვს. თუ გავა დასარტყმელზე, ვნახოთ, გავიდა და აქ და ო, და აქ რომამ მშვენივრად ითამაშა. წავიდა გიო, ყოჩაღ. 1-1-ია მეგობრებო, 1-1-ია. კაი ცრუ მოძრაობები. და შო, ბრავო! ყოჩაღ! ყოჩაღ გიო და მიულოცოთ გიო. ყოჩაღ. ფოდენ, არა უშავს ერთი ხელი გიო, გილოცავ, პირველი ხელი მოიგო, ყოჩაღ და ნახოთ ეხა მეორე ხელი. მეგობრებო, როგორი საინტერესო წარიმართა. ძალიან დაძაბული იყო და პირველი ხელი გიო მოიგო, თუ მეორესაც მოიგებს გამარჯვებულია, თუ ფოდენა მოიგებს მეორეს 1-1 იქნება და დამატებით მესამე თამაში გაიმართება. პირველი ხელი მოიგე და გაგვიზიარე შენი ემოციები უცებ ეხა. ეხლა ნერვიულობ, იგივენაირად ვარ. ნერვიულობ მაინც, არ გაქვს გამოცდილება ისეთი, ხო? ანუ კამერებთან რაღაც, ხო? ხო. იმედია კაი გამოცდილება იქნება ცხოვრებაში, ხო? შოდა ერთიერთზე ფეხბურთ წარმატებები და ფოდენ. ის ერთი ორი გოლი ის უნდა გაგეტანა, ვერ გაიტანი, აგიღო მეკარემ გიომაც კარგად დაცვა ითამაშა ის, მერე კაი გოლი გაიტანე და დასაწყისში ნერვიულობ შენც თავიდან ნერვიულობდი, ხო? მოგეხსნა მერე ცოტა. კი. ეხა უფრო თავისუფლად იქნებ, ხო? წარმატებები ძმაო, აბა. წავიდა აბა. წავიდა აბა ფოდენას შეტევა, წავიდა ფოდენას შეტევა. მეორე ხელი დავიწყეთ მეგობრებო, რა კარგი იყო, კარგი შესვლა და ბრავო! ბრავო, სწრაფადვე. სწრაფადვე. წავიდა გიოს შეტევა. ო, მივარდა, თამაშობ, ბრავო! თამაშობთ. თამაშობთ. ვაუ! ბრავო გიო, ყოჩაღ გიო. გიოს გულშემატკივრები არ ყავს, მაგრამ რა თქმა უნდა გულშემატკივრობთ. როგორი დაძაბულობა, 1-1 მეგობრებო, ბიჭებმა შემოგთავაზეს აქ შოუც და გოლები, აუ ბრძოლობენ, არ ზოგავენ თავს და წავიდა 1-1 ეგრევე და ნახოთ აბა აქ ფოდენას გოლი უნდა, გიოსაც გოლი უნდა, ფოდენა კარგად შევიდა, ბრავო! ბრავო და მალევე რეალურად რასაც ველოდი პრინციპში 1-1 გახდა და დამატებით ერთი თამაში იქნება ისევ ორ გოლამდე და უკვე გადაწყდება გამარჯვებული. გამოიწერეთ არხი მეგობრებო და დამეხმარეთ განვითარებაში, დაეხმარეთ ასეთ პროექტს განვითარებაში და ნებისმიერს შეგიძლიათ მონაწილეობის მიღება. 15 წლამდელები, 14, 13, 12 ბევრი შეჯიბრია გაკეთებული და რა თქმა უნდა დიდებშიც თითქმის 30 შეჯიბრი არის თითქმის გაკეთებული უკვე შოდა ერთიერთზე ფეხბურთში და გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი. მეგობრებო, ეხა 0-0-ია, ორ გოლამდეა, ვინც მოიგებს ორ გოლამდე, ის იქნება გამარჯვებული. 1-1-ია მთლიანობაში, წავიდა. ვაუ! ვა! რას იზომს ბიჭო და ვაუ! საიდან გაიტანა ძმამ? საღო ძმა, საღო გიო ყოჩაღ 1-0. ვა! წავიდა ფოდენა შეტევა, ვახ ბიჭო, რა გოლი გავიდა. ნახოთ აბა ფოდენა. ბრავო ფოდენ კიდე კარგად გაცდა და ბრავო! წავიდა გიო, ნახოთ თუ გაიტანა აქ, კაი იყო. თამაშობთ. ფოდენას თავდაცვა უნდა და ბრავო ფოდენ, ბრავო, კაი დაცვა. ჩახ, კაი დაცვა იყო. ფოდენას გოლი უნდა მეგობრებო. წავიდა ფოდენა შეტევა. ნახოთ თუ გავა დასარტყმელზე. წავიდა, გავიდა აქ, თამაშობ, ბრავო, თამაშობ. გრძელდება, კარგად შევიდა. და სწორია, კაი დაცვა იყო. მოახერხა გიომ თავდაცვა, ახლოს იყო ფოდენა უკვე. მეკარემაც აუღო, წავიდა გიო შეტევა. შორიდან გადაწყვიტა, გრძელდება, თამაშობთ. ბრავო, წავიდა ფოდენა შეტევა, წავიდა, ნახოთ რა შემოგვთავაზებს, კაი გასვლა იყო თუ შევა. კაი შეენება. ვაუ! 1-1. ყოჩა. 1-1-ია, რომელიც გაიტანს გოლს, ის იქნება გამარჯვებული, ვნახოთ. მაგარი ბიჭები არიან და ძალიან მაგარ შეჯიბრს გვაჩვენებენ. წავიდა გიო შეტევა. შორიდან ეგრევე და თამაშობ, აგრძელებ ეგრევე შეტევა. ბრავო, წავიდა. გოლი უნდა ორივეს. ნახოთ ფოდენა შეტევა, კაი გასვლა იყო. და გაიტანა და მიულოცოთ. გამარჯვება მიულოცოთ.